Terbel lideri tam press konferansı şemdek premier ministri Evropuli Sabços prezident Çeğhtay, ირაკლი კობახიძემ da Şarl Mişelma ყველა ის საკითხი განიხილეს, რაც ჩვენს ქვეყანას ევროპულ ოჯახთან აკავშირებს. Მთავრობის მეთაური დისკუსიას მეგობრულს უწოდებს. Მეტი დეტალით უკვე ქეთევან ქარდავა გვერდება ბრიუსელიდან. Მეგობრული შეხვედრა ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან საათზე მეტხანს გაგრძელდა. Ეს იყო პირველი შეხვედრა ირაკლი კობახიძის შარლ მიშელთან და ამის შემდეგ უკვე კობახიძემ შეაჯამა ვიზიტის პირველი დღე. ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ ყველა საკითხი, რაც იყო განხილული, უკავშირდება საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის გაძლიერებას. Იყო საუბარი ასევე 9 რეკომენდაციაზე, მაგრამ იმის გამო, რომ ეს არ არის საბოლოო მიზანი და საბოლოო მიზანი არის ევროკავშირში გაწევრიანება, ამიტომ სხვა თემებზეც იმსჯელეს, რაც ხელს შეუწყობს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა უფრო მეტად და ძალიან მალე დაუახლოვდეს დიდ ევროპულ ოჯახს. იყო ძალიან მეგობრული შეხვედრა, ყველა თემას შევეხეთ, რაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის შიგნით პოლიტიკურ პროცესებთან, საქართველოს და ევროკავშირის თანამშრომლობასთან, მათ შორის იმ რეფორმებზე, რომლებიც ხორციელდება საქართველოს მიერ, როგორც ასოცირების დღის წესრიგის, ასევე ცხრა პუნქტის ფარგლებში. Ცხრა პრიორიტეტი იყო ერთ-ერთი უნიშნულესი საკითხი. Ჩვენ განვიხილეთ სხვადასხვა თემა, მათ შორის კონკრეტული პუნქტები, რომელიც არის დაკავშირებული ამ ცხრა პრიორიტეტთან. ყველა თემაზე ჰქონდა საუბარი, ძალიან მეგობრული, პროდუქტიული საუბარი. Ეს არის ჩვენი დღის წესრიგის შემადგენელი ნაწილი. გაგრძელდება აქტიურად მუშაობა იმისათვის, რომ შესრულდეს ყველა პრიორიტეტი, იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში გაიხსნას მოლაპარაკებები. Ჩვენ გვაქვს ამბიციური მიზნები, დღეს ერთხელ უკვე ვთქვი და კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო, 2030 წლისთვის ჩვენ ყველა კანდიდატ ქვეყანაზე მეტად ვიქნებით მზად იმისათვის, რომ გახვდეთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. საქართველოს ამბიციური გეგმა, რომ 6 წელიწადში იყოს ყველა კანდიდატზე უფრო მეტად მზად, ამ განცხადებას მიესალმებიან ჩვენი ევროპელი პარტნიორები, ვინაიდან მათ ინტერესშიც არის, რომ კანდიდატი იყოს მზად, როდესაც გაჩნდება შესაძლებლობების ფანჯარა შემდგომი გაფართოებისთვის. ირაკლი კობახიძემ დღესვე გააკეთა კომენტარი ასოცირების საბჭოზე მიმდინარე საკითხებზე, გამოყო ეკონომიკური თემები, ასევე ის არჩევნები, რომლის ჩატარებასაც საქართველოს ხელისუფლება აპირებს და მიზანია, რომ იყოს გამჭვირვალე არჩევნები სამაგალითო და ამას ჩვენი ევროპელი პარტნიორები ოქტომბერში ნახავენ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ბუნებრივია ასოცირების საბჭოს ფორმატში ეს საუბრები, რომლებიც გაიმართა. სხვადასხვა სფეროს შევეხეთ როგორც რეფორმების დღის წესრიგს, ასევე ეკონომიკურ საკითხებს, ეკონომიკურ თანამშრომლობას, ასევე კონფლიქტის შედობიანი მოგვარების საკითხებს. ყველა თემასთან დაკავშირებით არის, რა თქმა უნდა, თანამშრომლობის გაღრმავების ინტერესი და არის ძალიან ფართო სივრცე თანამშრომლობის გაღრმავებისთვის. ეს შეხვედრები გვაძლევს ოპტიმიზმის ძალიან კარგ საფუძველს. კონკრეტულ პროექტებზეც იყო საუბარი და განსაკუთრებით გამოიყო, რა თქმა უნდა, კაბელის პროექტი, შავი ზღვის კაბელის პროექტი და ასევე როუმინგის საკითხი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ამ კონკრეტული პროექტების განხორციელება. ეს არის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის, ყველაფერი გაკეთება იმისათვის, რომ ევროკავშირთან თანამშრომლობით კონკრეტული ნაბიჯები გადაიდგას. საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებითაც ჰქონდა საუბარი, თქვენ ისიც, რომ მნიშვნელოვანი რეფორმები განხორციელდა ამ სფეროში. პირველად ჩატარდება არჩევნები ელექტრონული წესით, ხმის მიცემა, ხმების დათვლა, მრჩეველთა რეგისტრაცია განხორციელდება საარჩევნო უბნებზე ელექტრონული წესით, რაც პრაქტიკულად დასკვნის ყველანაირ სივრცეს მანიპულაციებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები და სწორედ ასეთი სახით ჩატარდება ჩვენთან საპარლამენტო არჩევნები. გარდა ამისა იქნება უზრუნველყოფილი ძალიან ფართო დაკვირვება, საერთაშორისო დამკვირვებლები იქნებიან საქართველოში, მათ შორის მოვიწვიეთ ჩვენ ეუთოოდირის გრძელვადიანი მისია, ასევე მისიები ჩამოვლენ სხვადასხვა შესაბამისი საერთაშორისო ორგანიზაციიდან, საერთაშორისო პლატფორმიდან, მათ შორის ევროსაბჭო იქნება ბუნებრივია წარმოდგენილი, ევროპარლამენტი იქნება წარმოდგენილი. ახალი კანონმდებლობა, ელექტრონული ხმის მიცემის წესი ფართო დაკვირვება უზრუნველყოფს იმას, რომ არჩევნები ჩატარდება თავისუფალ და სამართლიან გარემოში. ამისთვის ხელისუფლება, მთავრობა, რა თქმა უნდა, ყველაფერს გააკეთებს. ასოცირების საბჭოს დასრულების შემდეგ ირაკლი კობახიძე შეხვდა ევროკომისარს ოლივერ ვარჰეის. ეს იყო ორმხრივი შეხვედრა. ითქვა, რომ მყარია და მტკიცე კავშირი, თანამშრომლობა გაგრძელდება
ვინაიდან ოლივერ ვარჰეიმ უნდა წარადგინოს ოქტომბერში ის ანგარიში, რომელიც იქნება საფუძველი შემდგომი პოლიტიკური გადაწყვეტილების, ითქვა, რომ კომუნიკაცია იქნება ძალიან აქტიურ რეჟიმში. დღეს შეხვედრები ამით დასრულებულია. ხვალ ირაკლი კობახიძე დილას შეხვდება ევროპული პარლამენტის პრეზიდენტს რობერტა მეცოლას. დღის მეორე ნახევარში კი დაგეგმილია უკვე შეხვედრები ჩვენს ინტეგრაციაზე ნატოში. შეხვდება ირაკლი კობახიძე გენერალურ მდივანს იენს სტოლტენბერგს და გაიმართება ნატო საქართველოს კომისიის ხდომა.